Камар Джобот, მე ჟურნალისტი ფესო ჩუბინიძევა, ეს კი ტელეკომპანია ვარსკვლავებია. ერთადერთი ქართული ტელევიზია, რომელიც ორიენტირებულია მხოლოდ ქართულის და მხოლოდ ეროვნულის გაშუქებაზე, მთელი ქვეყნის მასშტაბით. მე ამახება, რომ ტელეკომპანია ვარსკვლავები მხარდამჭერია და ერთ-ერთი თანაორგანიზატორია იმ ლეგენდარული ცოცხალი ლეგენდის ანსამ ივერის 50 წლისადმი მიძღვნილი რამდენიმე ღონისძიებისა, რომელიც ჩატარდება ჯერ ზუგდიდში, შემდეგ ბათუმში. საუბარია 25-26 ივნისის პერიოდებზე. უკვე გითხარით, რომ ვარსკვლავები მიემგზავრება ზუგდიდში, რა თქმა უნდა შემოგთავაზებთ ექსკლუზიურ რეპორტაჟს ზუგდიდიდან და 26 ივნისს კი ქალაქ ბათუმიდან შემოგთავაზებთ იგივე ექსკლუზივს. მე რამდენჩენია წარმატებები უსურო ანსამ ივერის ყველა წევს, ჯანმრთელობა უსურო და რაც მთავარია, ქართველ ხალხს უსურო ივერის დიდხანს არსებობა. სოჟებს აქვე მინდა სიტყვას მოაყვო და ექსკლუზიურად გაცნობოთ, რომ ამ ორგანიზებაში, ამ ორ კონკრეტულ ორგანიზებაში ფიზიკურად ვერ მიიღეს მონაწილეობას ივერის უცვლელი წევრი, სოლისტი ბატონი თეიმურაზ ციკლაური. მას ჯანმრთელობის პრობლემა შეექცა. პერიოდულად, რა თქმა უნდა, ადამიანები ცივდებით, ავადმყოფობით და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბარონ თემურ ციკლაური ვერ შემოგვიერთება ზუგდიდსა და ბათუმში, მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, ბატონი თემურის დუბლიორი არ სიტყვის ყველა კარგი გაგებით, იქნება მარჯანიშვილის თეატრის ერთ-ერთი საუკეთესო მსახიობი ჩვენი ბატონი გურამ ჯაში. ასე მე რამდენჩენია, გარდა იმისა, რომ მოგიწვიოთ და ექსკლუზიურად წარმოგიდგინოთ რეპორტაჟი ქალაქ ზუგდიდიდან და შემდეგი რეპორტაჟი კი ქალაქ ბათუმიდან. მე ჟურნალისტი პესო ჩუბინიძე ვარ, ეს ტელეკომპანია ვარსკვლავებია, ანსამ ივერია კი 50 წლისა. მე პირველი გამოვალ ბაში, მე ხომ ღერი ვარ პირველი. მანდაც ვიცი რადიო მიკროფონს. მე გამოვალ, უკვე ვიცი. აი გარი, უკვე გარი. უკვე გარი მოვიდა? ხო, ეხლა. თუ გამოვიდი მე. ხამ და ხამ არს გვემღერება. გამაიცურები. მანდა რადიოში გამოვალ. ისე თავდება ისე, ხო? ნანანანა შეიძლება შეიძლება. ესე იგი, ვაფშე არავინ არ არის გამოწვევი ძირა. მე შენ აღარავდივარ. არტენ ციტვა ნახონ ერთად. არაფერ. პირველი გამოწვევი. პირველი არის ის არაქია. როლი ერთი ორი სამი იმას უსმენ ახლა არა მაიც ერთი ტუტი ის ყველა დავაყენე ხო დააყენეთ რა ერთი ორი სამი ერთი ორი სამი როგორია ეგ როგორია ნორმალურია ძალიან ეგრეო აბა ჩემი მიკროფონი 123 123 ხო 12 12 ხო ხაია მონიტორში გესმის ხო კარგად ისმის თორე წახან
წერანდი სიყო აქ ისი გვერდებში სამი ცოტა მომეცი 1 2 3 აი ვიო გავიჩო აბა გავიჩო
ახონ არის პირველი კონცერტი ზუგდიდშიცით. იმიტომ რომ ჩვენ ლეგენდარულ ხელმძღვანელს და კომპოზიტორს ალექსანდრე ბასილაიას ეს ქალაქი ძალიან უყვარდა. აბა ჩამოვიდი ხოლმე. იმ წუთში მე უნდა წავდა ლაპარაკს. რეპეტიციებზეც. უკვე ისე ვიყავით უკვე ერთად რამდენი წელი რომ გვესმოდა მისი ის საყვარელი და ლამაზი ენა, რამაც ატო ლაპარაკო ფიცი ცოლის მეორე ხავს და ძლების და მე და რომ მოვეპოვა. რაც მოვლენა პატარა მოკლე იმას გავაკეთებ ესეც. შესავალს უნიჭერესმა ალექსანდრე ბასილაევმა და ჯემალ ბაღაშვილმა და რა თქმა უნდა ვახტანგ ტატიშვილმა გამოჩა კიდე რა უნიჭერესმა და ერთი გადასარევო მედალი გიორგი ლეონიძე შექმნეს ანსამბლი პროფესორ კვარტეტი ივერია 68 წელს 50 წლის წინ შემდეგ ანსამბლში დაიწყო ესეთი მიმოსვლები უფრო ვოკალური ინსტრუმენტული სახელი სტატუსი მიიღო ანსამბლმა ბევრი ძალიან ბევრი მომღერალი მოდიოდა ვიდეოდა ყველა მერე თავის თავს ივერიელს ეძახდა იმიტომ რომ ივერია ეს იყო ინსტიტუტი ეს იყო აკადემია ეს იყო უდიდესი სკოლა რომელიც დაიარა ძალიან ბევრმა მადლობა ძალიან ბევრმა ნიჭიერმა მომღერალმა უამრავმა მათ შორის ახლა ბევრს არ ჩამოვდი იმიტომ რომ დღეს ერთ-ერთი ასეთი უნიჭიერესი ივერიელი ჩვენთან არის სტუმრად და მინდა ახლა მოვიწვიო სცენაზე თქვენი მკუხარი აპლოდისმენტები მაგარი თემო პატარაშვილი მოგესალმებით ჩვენ დიდი პატივია ყოფნა ჯერ ერთი ივერიელებთან ერთად და თქვენთან ძალიან დიდი ხანია არ ყოფილვარ ზუგდიდში მანანას ვეუბნებოდი ივერიის კონცერტის მერე არ ყოფილვარ ბოლოსთვის შემოვინახე ახლა მანანა მინდა ვთქვა რომ მანანა როდის მოვიდა ანსამში მანანა რომ მოვიდა ანსამში იყო მე მგონი 9 წელს ეს ასაკები და დავაგულოთ რა და მაგრამ ეს იყო ისეთი ძალა ეს იყო მანანას მოშმა ანსამში ისეთი ძალა ისეთი ხმის აი ბუმბერაზე ხმის აი 3 ოქტავის მქონე ადამიანის და მინდა ახლა მანანასაც ვთხოვო გამოვიდეს სცენაზე და ეს ლეგენდარული სიმღერა იმ ლეგენდარული ჩიფთა კონცერტიდან შეასრულო მანანამ და თეორიო ხო მანანა პოდაზე თემო პოდაზე Sabina vede da vita te
ეთე და სინაგე სამირამე სამირამე თუნიცაბე ვერაფერი მოგერევა ქვეყანაზე ვერაფერი მოგერევა ქვეყანაზე ხუნჯი ბაბარა ბაბადეს ნეკა თავის ქვევა ბაბაზე დიალავალე ბაბა Samarico, Samarico, juega la seporo te va a cacrarico, juega la seporo te va a cacrarico, a cacrarico, cruza la vida, se cacha. Si se atreve a mí, a la suerte de mí, yo amigo físico, para cacao, llega mi claro, y si no vi. Потом Тамас Кадия Кадия Стоганис кидает чамодис да Кламас концертес нас мартаус хове. Угрозы мадлова айсети дарбазис шенахвиствис, гакетевиствис, сисуптавиствис, силамазиствис. Атхамдо упрометия сачиро, маграм упрометия сачиро аматвис да эс атхамдесия, мара майс эсе уклавдебия да полапер сакетебин ро ам дарбаши ипос чуенери ламази концертеби да бевли халхи эсреводис. Диди мадлова минда батон бесо чубинизис. Агенци батон бесо ჩანს ინტერნეტ ტელევიზია Stars G. მე ვიდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა იმ ხალხს, ვისაც ხელოვნება უყვარს, ვისაც მუსიკა უყვარს, ვისაც ანსამბლი ივერია უყვარს და როიძახია ხოლმე ანსამბლი ივერიის კონსერვატორიაზე დავიზარდე მამასთან მეუბნება 70 წლისკაცი. უნდა ანსამბლი ივერია თემურიცი კლავურის გარეშე შეუძლებელია, მაგრამ რახან იყო დანიშნული კონცერტი თემური ძალიან ავათარის. უკვე ესეთი რომ არ მინდა დიაგნოზი თქვა ექიმებმა მას ალბათ ერთი სამი თვე საერთოდ ლაბოსი ვერის, მაგრამ მე მგონი რომ თემური მაინც არ წივია და ისე გაფრინდებოდა, ისე ჩაგვაფრინდებოდა კლანჭებით და ყველაფერი გამართულებოდა და გაანდელი ტაშიც დასო. კარგად იქნება და თემურის უმალე შემოგვიერთება. ერთ-ერთი პრეცედენტი იყო კიდევ რამოდენიმე წლის წინ, როცა ჩიქთა ქორწილი იყო დანიშნული დიდ საკონცერტო დარბაზში და თემური გახდა ალბათ. ნუ ადამიანი ახლა ხოში რომ უცოდ ნუ სხვა გახდა სამათრა. ხოლო გახდა თემური, ალბათ რა ვქნათ, ნუ მეფეა. და თემურიცი კლავურის ჩანაცვლება ცოტა არ იყოს, არ არის ადვილი, ხო მართალია? და მაშინ ესე იგი მეფის როლი იკისრა, არწივის როლი იკისრა ვირი. ჩვენმა მეგობარმა დრამატული თეატრის მარჯანიშვილის სახელობის თეატრის მსახიობმა იუმორელას სრულმა წამყვანმა და წევრმა ბატონმა გურამ ჯაშმა სამშობლო რო სათავოს ავისტარი იმერიელად და დღეს ესე იგი რამოდენიმე სიმღერას ახლავდა. ახლა პირველ სიმღერას დავისმებთ, იგი დაიწყო ნათქვამი სოფლის შენება და ახლა დავიდა ერთი წალკი ბანი უნდა მომონდა უნდა მარა ყველაფერს უნდა დიდამ დამ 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 დიდამ დიდამ
მოჭრილო ისარო ქალაქს ნაგებო ინითა წითელო მოისფერანადო შვიდნან შადრულო ტირითა სამწმინდა და ვასკვლავიანო შევდაფერილო ტირითა სვიცავას ვერა ხვდება ბურიშონის მონახდება ფულსი ნახავს мама паповски учи соги сама совера хтеба кули шони смона хлеба сина хаса мама паповски учи кобе шавидзе мака шемо тавазет александре басилеяс სიმღერებზე ოპუს, რა თქმა უნდა, ზუგდიც და ზუგდიდელებს გაუბრა! ვაუ! აი ხარ, აა როგორ დაიწყო? აიღია, როგორ? დედა, დედა. სამბროში მამებო, და შემდეგ უდავ სუნდენ ამაზე, ეს ფული მაინც დაბრუნდებოდეს. შვიდი ბავშვა და სილამაზე ავსანე უკლავს ქართველი არა ის შეიძლება ბრძოლაში მოხვდეს ერთი მე სიცოცხლე მარა დაგველეს ქვეყნად დაღამეობეს დაღამეობეს ერთი და ვიყავი და იყო ესეთი პოპულარული სიმღერა იტალიური გვარდაკე უნა გვარდაკე მარე და აი სტუბაზაში გავილიდი ის მოდა აქეთ დასასვენებელი სახლი სანატორი სიმღერა რა кай გოგონი ჩამდიდა კაცო ჩასულა ხოდა მახსოვს შემი პირველი როგორ თქვა კულტურული არა ფორმალური სიყვარული არა პლატონური სიყვარული. მაშინ იყავით 16 დედა და იმ გოგოს ერქვა სვეტა. ხოდა რო უკვე რო დავერტი მე გამახსენდა ბავშვობა და ჩემი ახალგაზრდობა და იმაწერე
ამ გარდაკებულას ვიტარებს იმას სიტყვები ახლა გიმღერებთ სვეტაზე სვეტამ в тишине два силуэта на пляже где-то под тенью тента ты помнишь страстный поцелуй вовнутрь жакета пылала света ты как комета я как ракета для стыковки ждал момента но вдруг как выстрел из пистолета прозвучал твой голос света только не это შენ თვითონ მიხდი და მაგენდა მითხარი და მეკეთვი მაგია თუ არა? ა? ჩასაცმელი თუ ა? ჩასაცმელი თუ? კი აგერ ხალი მიქნევს თავს. ჩასაცმელია. ოღონდ მარტო ხალები რო ისმომენ. არა შლიაპა არა გაცო, რა თქი და ორი შლიაპა. ქვევი ჩადი, ქვევი. არა სათველი არა. ჩადი კარგად. საჭადი გულო მაგი რომანი და ტუში მიგახვედრებდი გაცო როგორ და გეტყოდი რუსიკო შენ სახელს ტიდიდან ასო ტ რომ მიუწერო ეი იგი იყიდეთო არა მაგი არა ეი სახელი რუსიკო თუ გახსო შენ ერთი ორი სამი დღისიდან შენ რო საკერეს სან რო იდექი და მე რო უგდინარ რო ვიდექი და შენ რომ თხოვე შემიკარიო და მე რო შეგიკარი რაიგო ის კაც რომ ხედავ არ მინდება ხოდა ვიწყებ ტვინის ხრაშო და მეც მიყვარდა კაიგოო მასთან გაფაჩუნებაო ახლა შენ მიძლია მხოლოდ Твали шапачу не бавода. Кайя, пахну микро. Чеми толи штатепшия, Цовровс Обамас баракши, Ахлаву Эймедияк, И цовровс Доналда Страмши, Гарнот мизда микраташи, Вицарата шек цвет машина. Вахтанг Адишвили. Браво. Формашина, формашина, послушайте. Субтитры сделал DimaTorzok
Thank you.
Субтитры сделал DimaTorzok.